გორის მერე ყველა ეს საყვარელი ქალაქი ბუდაპეშტი. რა არის რეგლი? ბუჯი. ა? ანო. აგარია. ისტორიული медаლია. მართლა ისტორიული. კოლექცია. გამირგვინებულია. კი. არის თუ არა? დაიხარე, დაიხარე. ზურა медаლი გვაჩვენიება? კონდეს, კონდეს медаლი. ვერ ცოტა იგი ფოტო. ვიც პრეზიდენტი. ერთი მას. ანუ ყველაზე მაგარი ქალაქი ბუდაპეშტი თბილისი. თავშეთ ისე. მოდი რა ვიცი ჩანო. ეხლავე? დიმა მოდი შეგადავ